უარყოფითი, უარყოფითი, დადებითი, უარყოფითი. შეფასებები სუსიდან, რომელთა ადრესატები სკოლის დირექტორები არიან. Როგორც აღმოჩნდა, თქვენი შვილების სწავლა განათლების ხარისხი სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ხელშია. Ეს მხოლოდ ნაწილია იმ სკოლებიდან, რომელთა დირექტორების ბედი მათსავე პოლიტიკურ გემოვნებაზეა დამოკიდებული. არ არის არსებული ხელისუფლების მხარდამჭერი. Შეფასება უარყოფითია. Არის პარტია ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერი. Მიზანშეწონილია. Არის ქართული ოცნების წევრი. Ითვალისწინებს პარტიულ ინტერესებს. Არის ოპოზიციურად განწყობილი. Არ არის მისი დანიშნვა მიზანშეწონილი. Ასე გამოიყურება დოკუმენტები სუსის საიდუმლო საქაღალდეებიდან, რომელიც ფორმულას ხელში ჩაუვარდა და ამ უწყების მორიგ კლას გარეშე საქმიანობას უკავშირდება. ასობით სკოლა და დირექტორი სათითაო თავს შესწავლილი პროფესიული საქმიანობის და პოლიტიკური სიმპათიების მიხედვით. მთავარი დასკვნის გრაფა, სადაც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ვერდიქტი წერია. დადებითი ან უარყოფითი. უარყოფითი ნიშნავს თანამდებობიდან გათავისუფლებას, დადებითი პოსტის შენარჩუნებას. საიდუმლო დოკუმენტებით ირკვევა, რომ სკოლის დირექტორებს სუსი და პარტია ქართული ოცნება არჩევს. ერთი მთავარი კრიტერიუმით – პარტიული სიმპათიები და მორჩილება. Როგორც აღმოჩნდა, საუკეთესო კვალიფიკაციის მქონე დირექტორებსაც კი უწყება ბლოკავს, თუ ისინი ოპოზიციური პარტიების მხარდამჭერები არიან, ან სულაც პოლიტიკურად ნეიტრალურები და ქართულ ოცნებას საარჩევნო დარეხმარებიან. დაპირიქით, დაბალი კვალიფიკაციის მქონე კადრებს სუსი ლობირებს, მხოლოდ იმიტომ, რომ ისინი პარტიულ დავალებებს სანიმუშო დასრულებენ. ოფურჩხეთი საჯარო სკოლა დირექტორი მიხეილ უშვერიძე, დახასიათების მიხედვით რაიონში არის ერთ-ერთი საუკეთესო დირექტორი, თუმცა აქვს სუსის უარყოფითი რეკომენდაცია, რადგან არის პარტია ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერი. მიზანშეწონილია ბადის ამოწურვის შემდეგ არ იქნას დანიშნული დირექტორის თანამდებობაზე. ნახოთ. სუსიდან კაროს მიერ მოწოდებული ამ საიდუმლო მასალების ნამდვილობის გადამოწმება ყველაზე მარტივი ხერხით ვცადეთ. ფორმულამ საქართველოს თითქმის ყველა რეგიონი და ათობით სკოლა მოიარა. აღარ არის უშვერიძე დირექტორი? იმერეთში სოფელ ოფურჩხეთის სკოლის დირექტორი, რომელიც სუსმა დაიწუნა, თანამდებობაზე აღარ დაგხვდა. ის პოსტიდან რამდენიმე თვის წინ გაუშვეს. მასწავლებლებმა კამერასთან საჯაროდ ლაპარაკი არ ისურვეს, თუმცა, როგორც გავარკვიეთ, აქ ყველასთვის ცხადია, რომ ყოფილი დირექტორი მისსავე პოლიტიკურ განწყობებს შეეწირა. კამერებს მიღმა გუყვებიან იმასაც, რომ განათლების სამინისტროს წინააღმდეგობა გაუწიეს და მისი დაბრუნება მოსთხოვეს, თუმცა უშედეგოდ. თქვენი პოლიტიკური შეხედულება გახდა მიზეზი, ანუ? კი ბატონო, მაქვს პოლიტიკური შეხედულება, არ მარულა ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერი. ოფურჩხეთის სკოლის დირექტორს, რომელიც განათლების რესურს ცენტრის შეფასებით ერთ-ერთი საუკეთესო იყო რაიონში, სახლში მივაკითხეთ. ბევრის მოყოლა არის ურვა, თუმცა დაგვიდასტურა, რომ მისი სტატუსი და ჯანმრთელობაც მის პოლიტიკურ შეხედულებებს შეეწირა. ფაქტობრივად სოფლის სკოლები გადაქცეულია სოფლის გამგებლების ხელში. პარტიულ დავალებების შესრულებას გთხოვდნენ ქართული ოცნებიდან? ვაპირებთ, ასეთ დავალებას შემსრულებია პარტია. ანუ ისე იყო სურვილი ოცნების მხრიდან და არ და ყველა დირექტორს აძლევენ დღესაც. და არ დათანხმდით? მე არ დავთანხმდით. ეს კი ქუთაისის 36-ე საჯარო სკოლაა. სუსის დოკუმენტების მიხედვით მასაც კვალიფიციური დირექტორი უნდა ჰყავდეს, თუმცა პოლიტიკური შეხედულებების გამო სუსისგან დაწუნებული. ბატონ თენგიზიაქ არის? აღარ არის. აღარ არის და რა ხდება? სუსის უარყოფითი რეკომენდაცია, როგორც ჩანს, განათლების სამინისტრომ ამჯერადაც სისრულეში მოიყვანა. თენგიზ თაბუკაშვილი რამდენიმე თვია აქ უკვე რიგითი პედაგოგია. ჩვენ გვაქვს დოკუმენტები, სადაც თქვენ შესახებ არის ინფორმაცია, რომ თქვენ ხართ კარგი მენეჯერი, კომპეტენტური დირექტორი, თუმცა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური არ გიწევთ რეკომენდაციას თქვენი კომპეტენციისა და პოლიტიკური შეხედულებისგან. ვერ გეტყვით, მე არ ვიცი ახლა რანაირად გითხრა. აი საიდან გით? მე ვერ დავამტკიცებ. ვერც ეთუ არიან. თუმცა სამართლობის განცდა თუ გაქვთ იმის გამო, რომ აბა. სამართლობის განცდა რა თქმა უნდა მაქვს, იმიტომ რომ ისეთივე წარმატებით შეიძლება და დამეგრძელებინა მეც ამ ერთი წლის მანძილზე მოვლობი შემსრულებლობა, მაგრამ რატომ არ ვიცი, ვერ გეტყვით. ასე კიდევ ათობით სკოლა და სუსის მიერ დაწუნებული დირექტორები მოვიკითხეთ. აღმოჩნდა, რომ ძალოვანი უწყების სურვილები განათლების სამინისტრომ იმერეთის, გურიის, სამეგრელოს და თბილისის არაერთ სკოლაში აღასრულა და კვალიფიკაციის მიუხედავად პოლიტიკურად მიუღებელი კადრები პოსტიდან გაუშვა. გადავამოწმეთ ისინიც, ვინც სუსის ფავორიტების სიაში არიან. აფარზეთ დირექტორს. ბატონი აქბარი აბანო. ცხეთის მუნიციპალიტეტის სოფელ მსხალდიდის სკოლა. სუსის დოკუმენტებში ვკითხულობთ, რომ სკოლას სუსტი დირექტორი ჰყავს. უფრო მეტიც, სასწავლო დაწესებულება სრულ სტაგნაციაშია. თუმცა აქტიურად არის ჩართული ქართული ოცნების სასარგებლო აქტივობებში, ოჯახის წევრებთან ერთად. მიზანშეწონილია მისი დატოვება დირექტორის თანამდებობაზე. შეიძლება და
Director Akbar Veliyevtan shesakhodrat misulebs pirlive tsutidan agresiit dakvnen. Mas shemdegrats mandaturs formulas gadamghebich gupis sakhelit gavetsanit mastavlebleba gakotilebis shetsqites da stumrobis mizezebis axsnis garashe skolidan ertobliwi zalebit gagvazeves. Ai tskveni skola shebrzandit. Hobisikit aris zoni. Shebrzandit hobisikit dgas kamera shebrzandit skolashi. Rogor iktsevit ver gavidet pedagogi bzandet. Ki pedagogi vas ditipni stazhi. Ასე მოხუდეთ არ გიშვით. სპორტის მასწავლებელმა კარი ჩაგუკეტა. ხმაურის შემდეგ სკოლაში დირექტორიც გამოჩნდა. მისი მასწავლებლების მსგავსად პოლიტიკური სიმპათიები და მმართველი პარტიის მიმართ ერთგულება სულ რამდენიმე წუთში გაგვიმხილა. ამ თავრობის წინააღმდეგ ნუ გხარ. ცოტო არ ღმერთუყურეს მაგრამ. ცოტო არ თავრობის წინააღმდეგ ხართ? გებსებ ცოტო არ. Машин იყო ის ხელისუფლება. წავიდა ეხლა ის ხელისუფლება არის მოვა სხვა ხელისუფლება მაგასთან მიქნები. Იმიტომ რომ ასეთია წეს ამ ხელისუფლებას არ არუთარი ის არა წვლილი არ აქვს რომ მე ვარ სკოლის დირექტორი. დირექტორების გარდა ამ ფაილების მიხედვით სუსი აფასებს, იწონებს ან იწუნებს განათლების რესურს ცენტრების ხელმძღვანელებსაც. დაწუნებულების ნაწილი ჯერას თანამდებობაზე დაგხვდა. ზღვარი ამჯერადაც ქართული ოცნების პარტიული დავალებების შესრულების ხარისხზე გადის და არა კვალიფიკაციაზე. ვერ გეტყვით რა იქნება ხვალ ან თქვათ ეს პროგნოზები გამართლდება არ გამართლდება ასე შემდეგ ამ ეტაპზე დღეს რაც შემიძლია ამ დაბეჯითები და დარწმუნებით გითხრათ მე ამის რისკებს ვერ ვხედავ მე ვთვლი რომ ქვეყანას პროფესიონალები სჭირდება და მე ჩემი საქმის ნამდვილად პროფესიონალი ვარ აი ამ არჩევნებზე მაგალითად ბოლო არჩევნებზე ჩართვა პროცესში მასწავლებლების მობილიზაცია ან რაიმე მსგავსი აქტივობა არ უთხოვიათ ნუ ეს თქვენი ვარაუდით ანუ მე საფრთხე მე ვქრე აი არ ვიცით ვცდილობ გავარკვიოთ რის მიხედვით ირჩევიან სკოლის დირექტორები კომპეტენციის თუ პარტიული შეხედულებების. რაელიც ჯერ კიდევ თანამდებობებზე შემორჩენილებს, რომლებიც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ტესტს ვერ გადის. ეს სავარაუდოდ უახლეს მომავალში გაირკვევა, როცა უფლებამოსილების ვადა გაუვათ და განათლების სამინისტრო დირექტორების კონკურს ჩაატარებს. ისევე როგორც სამომავლოდ გაირკვევა, როგორ იმუშავეს მორჩილმა დირექტორებმა უკანასკნელ არჩევნებზე და დაიმსახურეს თუ არა პარტიული ერთგულებით თანამდებობაზე დარჩენა. კონფიდენციალური წყაროს მიერ სუსიდან მოწოდებული ეს საიდუმლო მასალები ძალოვანი უწყების სავარაუდოდ ბოლო 2-3 წლის ნამუშევარია.